1 2 ხმა კაია? მოქმედება 1. მობრძანდი. შუა მანჰეტენზე პატარა საქართველო გაქვთ მოწყობილი. ქართველი უხატავს ტაძარს და თან ქართული წარწერები ესე. აი ეს გელათში დაკარგული არის, აი ეს არის ანუ გელათის ფრესკის ანალოგი გაქვთ გადმოტანილი, ფრესკა, 27 მეტრაზე დავდიოდი, მაგრამ შეგრძნება მქონდა რომ ვიღაცამ კიდე ამ იღილებში ხელს და ესე მატარებდა. მუქთად მოგიხატავ მთელ სამებას. აი გეუბნები, წამოიღებ მთელ ჩემ მასალას. არ თქვენი ფული მინდა, არ თქვენი ჯიპი მინდა, ჩემი მასალით. მეტროპოლიტენის მუზეუმში ჩვენი ქართული მინანქარია. არ ვიცი ვისაც ეხება, ჩამოდით. გამოსყიდა შეიძლება, სულ კაპიკებში შეიძლება წაიღო. საკუთარ დაწერილ ხატებზე თუ ლოცულობთ ხოლმე? იქ ზემოთ სხვა სამყარო არის, ახალგაზრდა კომუნისტი ხალხი, როგორც ეხლა დასდებენ საქართველოში არ დადგა რუსთაველზე და დაგიჭერთ, ზუსტად ისე. ჯეკ ნიკოლსონს მივურტყით ჭიქა და ვერ იცანით მანამ. ვერ ვიცანი, იმიტომ სათვალე აი იქ იმდენი ხალხი იყო. ერთხადერთი რა იყო, იცი, საქართველოს საკონსულოდ დავპატიჟე, არავინ მოვიდა. აი ხინჯათა მაგ რა გულში. კედელს თვისება აქვს, თუ არა გაქვს სუფთა გული, ხო, არ მიგიშვებს. ეს არის ეწმინდა ნაცთავშალის მე ორიგინალი არის. სიბრძნე სიცრუისა შუა მანჰეტენზე, უბისის ანალოგი არის ეს. უბისის ანალოგია, სამთიჩი ფუნჯი ხო მაგის? ვიღაცამ კიდე თითქოს აი პატარა ბავშვი ესე აწერინებდნენ, აი ია. აი რომის პაპის წერილებს განახებ. ვატიკანი. 67 წლის ვარ, კიდე მაიმუნს გავასრებ ხარაჩოზე რომ დამიყენო მაკაკა, პირველი მე ავირბე 35 წელი უკვე ამერიკაში ვარ. ერთი ოცნება მაქვს, ერთ საქართველოში მომახატინა რაღაც. ამერიკა ჩვენ ტვინს იყენებს, ჩვენ ვაძლევთ იმას, რითაც ეს ტაჟ გვიკრავს და საქართველოში ვჭამთ ერთი ერთმანეთს. თქვენ არ ხართ უეჭველი ქართველი, თქვენ ხართ უეჭველზე უეჭველი ქართველი.